Parliament is ready to see how many runelobes mokle bulbat are Davit Bakradze dghes Nutsubidze chvil bavshta saxstumrob da Parliament is tamjdomarem bavshta saxlis qvela axsazrdals saakhlfo sachukrebi miudana. Batarebs tovis babo da multfilmebis gmirebits ezumnen da matvis tsarmodgena gamartes Nutsubidze bavshta saxlis axsazrdeleb saakhlfos Parliament saakhlfo sachukrebs qovolts gadasebs. Უკვე ტრადიცია ჩამოყალიბდა, რომ წელიწადში ერთხელ ახალი წლის წინ პარლამენტის სახელით მოვდივართ, ულოცავთ ბავშვებს ახალ წელს და გადავცემთ საჩუქრებს. Ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ბავშვები გრძნობდნენ საზოგადოების მხრიდან თანაგრძნობას, გრძნობდნენ ყურადღებას, გრძნობდნენ სიყვარულს და ალბათ ძალიან კეთილი და მნიშვნელოვანი საქმეა, რომ თუნდაც წელიწადში ერთი დღე ახალი წელი ეს ბავშვები იყვნენ გახარებულები, ბედნიერები და შეხვდნენ ახალ წელს ისე, როგორც ყველა სტანდარჩენი ბავშვი ხდება. უკვე მე რამდენი წელია ბატონ დავითის სტუმროს ჩვენ ახსაზდელებს, ითვალისწინებს მათ ასაკობრივ თუ ინტერესებს, ასევე ბიჭ სათამაშო რომელი უნდა გოგონას რომელი და ასე შერჩევით, შერჩეული საგულდაგულო საჩუქრებით უამრავი დღესასწაულო განწყობა შეიქმნა.